Შეყვარებული არ ხავსთა ჩემს თავზე წერ. ასე დროს ხომ ვერ მივატო. ხო ზოგჯერ უხეიროდ ხუმრობ ხოლმე, ან რა ვიცი. შეიძლება ვინმეს გაეღიმოს კიდეც. დილით ერთი უცნობი გოგოს ფოტო ვნახე. ლამაზი, ძალი. არ ვიცნობ და არ მიცნობს, მაგრამ თავი სხვა რამეა. ქალაქში უცხო მშვენიერება არსებობს. აი მე ხომ არავის არაფერზე ვაწუხე. თქვენ შემეშვით რა. ჩემს ქუჩაზე ჩემი ხმა უნდა ისმოდეს. დღეს 15-ია. ბოლომდე გაიმართა წელში აგვისტო. გუშინ შუადღით. სქელი უხეში ჯინსის შავლით და მაღალყელიანი ბათინკებით რომ ამოვდიოდი უბანში. ვიღაცა მოკრიდან მომაყოლა. ეს ტიპი გიჟი. ხანდახან მეცეგრე მგონია, ამიტომ არ მუტრიალებული ვარ უკან. სიყვარულის მეც მაინც არაფერს დაუბრუნებია. მივიდოდი და გადავეხვეოდი ძმაკაცურად. წამოდი დავლიოთ მეთქი ვეთყოდი. რამდენი სიხარულია გარშემო და ჩვენ კიდევ სულ სადღაც გვეჩქარებ. კარგი იქნებოდა გავჩერებულიყა. როცა გულში ცუდი არაფერი გიდებს. მოლოდინიც მხოლოდ კარგის გავს. გათენებული არიყო რომ დავიწყე. ადამიანებს კი არა. კატებსა და ჩიტებსაც რომ გძინავთ იმ დროს. პირველი ბოთლი ერთი მოხუდებით გავანახევრე და გავიხურე კარი. მთელი დღის თავგადასავლიდან მხოლოდ ის მახსოვს რომ რამდენიმე საათი სადღაც ბალახებში ვიწექი. მაგრამ ამერია ცხოვრება, ხდება ხოლმე, ჩემკენაც მოხდა. დილაბნელზე გავდივარ და შუაღამისას ბრუნდები გამოცარიელებულ სახლში. მაინც დამიჭირა თან ვინ? გასული ზამთარი დანჯღეულ სამარშრუტოში გადაიტანა. ერთი მინა არ აქვს მთელი იმ თუნუქის ნაგლეს და ზოგან მუხაუაქვს აკრული მინების ადგილას. ზოგან ცელოფანი და წებოვანი ლენტი. მუსახლკაროა, უპატრონო. ცეჰეპატიტი მადალეთკებზე აიკიდა. ბოლოთოები აკრაკადილზე ზის. მე საერთოდ ინფექციურში მეგონა, ნახევარ ცხოვრებას იქ ატარებს. ხოდა ეს წაწაღებული შემეფეთა შუაღამით. სახლისკენ ნელი ნაბიჯით მიმავალს. ასეთები ყველაზე ნათლად ხედავენ ამ უმადური ცხოვრების უკუნეთში. წინ გადამიდგა, გამაჩერა და მითხრა, რომ ჩემი ლექსები წაიკითხა ინტერნეტში. დამარიგა, რომ სისულელია სასმელს ვაკვლევინებდე თავს. გამამხნევა რომ გული არ უნდა გავიტეხო, ჩემს გოგოს თუ აღარ უყვარო. ბოლოს თვალები აუწყლიან და ვეღარ გაუძლო. ხარზე ხელი გადამხვია, ჩამეხუტა და გამზარული ხმით ჩამჩურჩულა. გამაგდი ძმაო. მინდოდა მოსულიყავი ჩემთან. მაგრამ ჯიბეში მხოლოდ 3-4 ჭიქა მზეს უმძირისთვის სამყოფი ხურდა მქონდა. ვიცი რომ ეს სულელური მიზეზია, გამოგონილი. რადგან სინამდვილეში ერთი მუჭა ჩენცოსფასი აქვს ნაღდი ფულით გამოტენილ ჩემოდანსაც. თუ არ შეგიძლია ადამიანს გული დაახვედრო. მეშინია მკერდზე არ მომიკანა. მეშინია მხარზე არ დამადო თავი. ვის რა მოუტანა ბედნიერი მომავლის უზრუნველსაყოფმა რუტინა? ეს ცხოვრება ერთი ფეხის ნაბიჯზე არ არის, სანდო. გონივრული გადაწყვეტილება ახლა ვიყოთ კარგად. ჭკვიანური ამწუთების სიმღერა საუბრეთ. დღეს მთელი დღეა ვფიქრობ შენზე. შენზე, ვინც ახლა ყველაფერი ხარ ჩემთვის. შენზე, ვისთვისაც ახლა ყველაფერი მინდა ვიყო მე. დედამიწა გადაივსო ერთი ღამის პარტნიორებით, მაგრამ გამოცარიელებულ სახლებს მაინც ეს ჯობს. ჩვენ ყველა ვთილობთ გადავრჩეთ. ყოფილი მეგობარი მახსენდება. არასწორი საქციელის მიჩქმალვა რომ მომთხოვა. მერჩივნა თვალი გაესწორებინა ჩემი არეული სულისთვის და ჩვენ დავშორდით. ძალიან ძნელია მართალი დარჩი. რამდენიმე ბოთლი ლუდი მაშორებს თავდავიწყებას. რამდენიმე ბოთლი ლუდი და შენი ნაბიჯების ხმა. ტუჩები მისვლდება, როცა შენს თანში წვიმს. ცდება, ვინც ამბობს, რომ ოცნებას კაცი არ მოუკლავს. მე ჩემ ახდენილმა ოცნებამ მომკლავ.
წერამ ლექს და ვფიქრობ რომ ბოლო ერთითვის მანძილზე პირველად გამოფხიზლ. წერამ ლექს და ჩემს ცხოვრებაში პირველად ვიწამლავ ფილტვებს ნიკოტინით. საშინელებაა რომ ადამიანები ალკოჰოლის მაზე ან სიგარეტის მოწევაზე ადვილად ერთმანეთს ანებებენ თავს. გამარჯობა 27 თებერვალი. მითავლილ ქვაზე რომ ზიხარდა. გაზეთები ვითკითხულობ ლექსებს. ისინი კი არ ძოლდებიან. გახსენებენ იმას რაც იყო. რაც არ იყო და შემგინდოდა. იმ კაცი ვითხარ. სხვისას რომ ცდილობს. და საკუთარი არსებობა დაავიწყდება. თავის ბინაში დაბრუნებულს. უცხო ხალხი რომ დახვდება სახლში. საკუთარი სუფრიდან მხოლოდ პურს და წყალს რომ აიღებს და მიდგება სადმე. არავის იცნობს და ყველა უყვარს. არავინ იცნობს და არც ვინმე საინტერესებს. მოხეტიალე ცირკი ვითხარ. უცნაური ძველი ცირკი ვით. მთელი ფარდული გარედან რომ სამწუხაროა. შიგნიდან კი სიცილი ისმის. შენ სახე გაქვს ოთხივე მხრიდან. რომ ვინმე ზურგი არ შეაქციო, ხარი არ გაკრა. საით მიაფრენ ფრთადამტრეულ დაღლილ ბეღურებს, ცივ ტანში რომ გიფრთხიალებენ და მავთულ ხლარზე ესიზმრებათ გამოდარება. გამარჯობა, 27 თებერვალი. ვინც მაშინ ისე გადაიარე, თითქოს სხვა დროში გააბიჭე და ახლა სულ შენ ხარ, რადგან, როდესაც ნიჟარებიც გაჩუმდებია. და სხვა ნაპირთან მიიქცევა ჩვენი სულები. გამოხვიდე და როგორც კაცი ჩიტებით ხელზე შენ ამეთყვინდე. არ გამოდგა ცხოვრება ისე, კარგი ან ცუდი, ღირდეს არწერო. როცა მშვიდად ხარ, მაშინაც კი მოულოდნელად. შენ სულში როგორც სამრეკლოზე აირბენს ვიღაც და ზარებს რეკს გულის წამღებად. ხე ყოველთვის შეიცვლის ფოთლებს. ფესვები მიყვარს. საკუთარ მიწას რაღაც ჟინით რომ ეჭიდება. ზოგი კაცი ამგვარად არის. ვინმე უცნობის სასაფლაოსთან დიდი სურვილი უჩნდება ხოლმე. დაალაგოს, დაასუფთავოს. და ამოსული ყვავილებიც მოთხაროს ბოლოს. გამოართვას მკვდარს თაიგული. მაგრამ არიან ისეთებიც სადარბაზოში, ოთახებში, სამსახურებში. სუნამოს სურნელს რომ გიტოვებენ. და მაინც გვამის სუნი გაგროვებს მათთან ახლოს ყოფს. გულს ვერ დაიცვი ფილტვებივით, აღსასრულისას. ზოგჯერ ისეთი გრძნობა მიჩნდება, რომ არსებობდა წინა ცხოვრება, ხოლო მე მაშინ ადამიანი. ცხოველი ან მწერი კი არა, სისხლი ვიღავი. იქნებ ცდები ან ვაჭარბებ, მაგრამ მაშინ საიდან ვიცნობ თქვენს გულებს საოცარია. ზოგჯერ ისე კითხავენ ხოლმე, რას აპირებო. თითქოს საკუთარ მომავალში იყო, ცხოვრობდე. დასულ უბრალოდ აწმყოს, წარსულს აწესრიგებდე. ის მიყვარს მხოლოდ, რეალურად დამდგარ მომენტში. უკვე გასული რომ მე დავდება. თითქოს გადაყრილ, დამჭკნარ ყვავილებს ვაგროვებ, ღუჯავ. და არაფერი მაინტერესებს, ჯერ არ მოსული გაზაფხულების. რა დავიჯერო, რაც თავი მახსოვს. იმ ზღაპარივით მაქვს ეს ცხოვრება. ხოლო ზეპირი გადმოცემით რომ ავრცელებენ. და ყველა მისი მომთხრობელი ზუსტად იქამდე. ყვება მას ვიდრე, რაღაც დარდია, რაღაც ხიფათი. თითქოს არც ერთი ამთავრებს ამბავს, რომ შემდეგ ბოლოს ბედნიერად და დიდხანს, დიდხანს უნდა მეცხოვრო. და თუ კი სადმე, ისმენენ ხოლმე ამთხრობას იქნებ. ერთხელ მაინც არ ჩაეძინოთ უძრობოთ ბავშვებს. და ერთხელ მაინც მოითხოვონ მორჩეს ზღაპარი. ახლა მივხვდი რა ყოფილა ცხოვრება. მარადიულად ჯდომა ნავში, ქაღალდის ნავში, რომელიც სულს კერისკენ მიდის და არასდროს გაჩვენებს უცხო, კეთილ ნაპირებს. ამ დროს
უბრალოდ. შეიძლება რომ სახით მიწისკენ იწვე მინდორში, ხოლო ზურგს უკან გრძნობდე ვარსკვლავებს. შეიძლება ლექსებსაც წერდე სიხარულზე, კარგად ყოფნაზე. შორდებოდე შემდეგ ფურცლებსთან. შენი ოთახის ბნელ კუთხეში იდგე ფანჯრებთან დარდიანი, ხრებში მოხრილი. ამ დროს ყოველთვის შეიძლება რომ წვიმის ერთმა წვეთმა დაგავრჩოს. ახლა მივხვდი, თუ რას აკეთებენ ის სიტყვები, რომელთა თქმა გვინდოდა და ვეღარ გაუბედეთ. ისინი დგანან სიჩუმის და დუმილის უკან და იმ ერთ სიტყვას, რომელიც მათში ყველაზე მეტად საჭირო და კარგია შენთვის. ხელს კრამენ, რომ წინ გამოვიდეს და ამოითქვას. ყველაზე მეტად მასაც უხებდა, რომ ჯერ არ დამდგარ დღეებში ისევ. მათი ჩრდილები მიირწეოდნენ სხვადასხვა გზაზე გაწოლილ ნისლში. გზები კი ჰგავდნენ იესოს თითებს, დრო ამ თითებში ჩამოშლილ ქვიშას. მას არაფერი ხოფნიდა თითქოს და როცა მკვდარი შევიდა სახლში, მიეგდო კართან, შეხედა კედებს. ცხოვრება იყო კვირის დღე უქმე. გარეთ მანქანის მოტორი ყებდა და ფანჯრებიდან მოჩანდა შუქი და შემდეგ ასე. სველღამეს თმიდა, ნედლი მზის ჯერ არ გაჟონილ წვენში და ჰგავდნენ გზები იესოს თითებს. ის ადგა, ქუჩას გაუყვა წელში, მოხრილი, ხოლო სიცოცხლის წენგოს, წარე და რაღაც სხვა გემო ჰქონდა. სული კი როგორც ჭილოფი ეგო სხეულის დაბლა, ხელწერა ბედის, დაეძიებდა ღმერთსან კაცს პატრონს. როგორც სინათლეს დაეძებს ბნელი, ის ერთხანს იდგა უთქმელად, მარტო და ბოლოს დაბლა დაუშვა ხელი. დრომ გამონახოს საჩემო დრო, მიხსენოს ლოცვა, საკუთარ სულში, ძველ საყდარში ვამბობ სანთელი. არის აქ მხოლოდ იმედი, რომ იესო მოვა და მინდვრის თბილსონს შემოიტანს მშობლის კალთებით. თორემ ბოლოს ისე დავრჩი, სინახლე უნდა, დღეებს, ოთახებს, ისე, უცხო ხალხში, მოკლედ კი. თქვენ გვერდით ვინმე ხომ გამხდარა, ძალიან ცუდად. Так а мис нилат ке пикрият, ак ну могуде. Адамия сукорс твар. მასთან ერთად ოცნება, მასთან საუბარი. იგი საუკეთესო მოსაუბრე, შენს მთვარეს გავხარ, რადგან შენს მთვარესავით ნახევარი ხარ და განსხვავდები, რადგან არასდროს ყოფილი ხარ საოსე. მაგრამ ამ მთვარიან ღამეში მთვარე კი არა, შენი ერთგული სიმარტოვეა, შენი ბუნებრივი თანამგზავრი. ვინ ჩემგან წავიდა ზღვაზე, ყველა დავკარგე, ექა აღუთიცო. ბელიაშვილის ქუჩას ყოველთვის უტოვებ შენი დაბრუნების იმედს და მაშინ მესმის ჭკუამხიარული ქალის, როცა სანდომიანი ღიმილი ჩესკერის ჩემს უღიმღამო სიფათს, რომელზეც დატოვა ჩუტყვავილამ რამოდენიმე ორმო და კიდევ სიგამხრე, ალბათ გენეტიკა და უცნაური მიმზიდველობა ცხოვრება. ამას უბაში ვაკვირდები ხალხს, რომლებიც შეუჩერებლად ცეკვავენ რესტორნის სიმღერებს და ვეკითხები საკუთარ თავს, რა კიდა შეჭი, რატომ მიგუშინ, შეხედე, ხიარულობე, ბედნიერები არიან. და ამის შემდეგ ფილტრა მორჩეთ, გონებას მორიგი ჭიკით, შესაბამისად მეძალება სენტიმენტები და ჩემი სახე იღებს შედარებით ნათები ერს და უფრო კარგად მესმის ქალის ღიმილს, რომელიც საცეკვაოდ მიხრობს. მეც მემორჩილები მის მოგწალებულ თხოვნას. ყველაფერი იწყება ბელიაშვილის ქუჩის გავლით, საიდანაც შევდივარ ქალაქში და ჩინურ სარეცის კიბოსთან ხვდება ლაილა, რომელსაც ქმარი ელოდება თბილისისგან შორს აღმოსავლეთში. ის შემოციცინებს თვალის წვრილი ჭრილები და მეგუმწფელად ვეუბნები ჩემი აზიატური ხასიათით, რომ მისი მოყვითალო კერტები და მუქი სხეული აღმოსავლეთის სავსე მთვარე მან ალბათ ვერ გაიგო ჩემი. მე კი ვფიქრობ იმის შესახებ, წავიდე თუ არა სხვაგან, დავტოვო თუ არა აქაურობა. ელოდება კი ის, ვისაც ვფიქრობდი, რომ ელოდებოდა. ხის კი იქ მისვლა, სადაც მივდიოდი ხოლმე, მივატოვო ჩემი ქუჩა, მაგრამ ჩვენს დაუბრუნდე სახლს. მე ხომ არ წავსულვარ ზღვაზე. უკან ჩამოტოვებული ტრაგიკული დღეების შემდეგ მიუყვებით ბელიაშვილს,
Это пека работец. Ольги трагедии с волотенет. Тара. Да очеку там куча смети. Чуен ли? Хелкавияни часа и невиз. Карта. Хшират хтеба. Роца ори адамияни сиях ловис. Ерти хелес гацпен на гаакли. Солет маши чердебиян, мовлут мир. Та схвата схва гзебит медиян, схвата. Амитон гагир пиво. Радган армита мецви хуасети си хширис гамзия репи. Армита схвата тоо. Та и се мовите, чемта. Рокот схолтис. Роца врундеби пермита, сакши. Им денен тагли ливаром, схеули автоматура дитишина. Ахла цвимс. Суваромелигат сул тротуарзе, пермидан самосули да сакс рамоденими километрит мошуребу. Вагуртеби камлебс, да уфикроби имиш шесахеб ту ранденат уцнаурები არიან. Მე გაცილები უცნაური და სასაცილო არ იმათ თვალში. Суваромелигат сул тротуарзе და წარმოდგენილი მაქვს ჩემი თავი, არხიანი ფოთლით და უზომოდ თვრალი. Წარმოდგენილი მაქვს რომელიღაც სახინკლის მიმტანი გოგო, მისი ნაძალადევი ხიმილი, რომელიც ყოველთვის შეურაცხყოფის ბოლოდინშია, ვიღაც გამსხარი იდიოტებისგან. Რომელთა რიცხვში მე ვცხოვრობ. Ზივარ ტროტუარზე საქსა და ფერმას რამოდენიმე კილომეტრით მოშორებული და ვიცინი უაზროდ, მარტო, ჩემთვის. Სრულიად სველი და უყურებ ჩემი სიცილით გაუგნებულ გამოლებს. ვხედავ ჩემი სიცილით გამოწვეულ ხერხულობას. Იმათგან რამოდენიმე თუ მიხვდება იმას, რომ იმათ კი არა საკუთარ თავს დაუცინი. Არაფერი განსაკუთრებული. Უბრალოდ ისემი და დაუთმე. Რომ მარტონ ვერ შეძლო გადაადგილება, რომ ვინმე გავლენმა მომკიდოს ხელი და მიმაცილოს სახლამდე. საძუხარო ის კი არ არის მოქტოვები, არამედ ის, რომ ყველა მიტოვება ერთფეროვანია. შენ ცხოვრება მიგატოვა და ხარ ძლიერი, რადგან ასეთი ტრაგედიის მიუხედავად არ ხრი თავს გახარ ამახტ, უარს ამბობ თვითმკვლელობაზე და პირიქით. Сис უშრობ ასეთ უსამართლო ზურგის შეგწევას და იღებს შენი ტრაგიკული ცხოვრებისგან მაქსიმალურ სიამოვნებას ალკოჰოლით, ქალებით და ყველა იმ საშუალებით, რასაც არაფხიზელი მდგომარეობა მოჰყვება. Მაგრამ მეგობარო, შენ ვერც კი ხვდები, რომ ასეთი მოჭარბებული სიამოვნება ჩუმი და ნელი სუიციდია. ორი დღეა მარტო ვარ. Кушинец მარტო ვიხავ. Магрохом шегизлия ро артамтоп.